სოფელი საბავშვო ბაღისა და სკოლის გარეშე ციცაგიან ტკარელები დახმარებას ითხოვენ. Ადგილობრივი ბავშვები საშუალო და სკოლამდელ განათლებას მეზობელ სოფლებში იღებენ, რაც დამატებით სირთულეებთანაა დაკავშირებული. Როგორია ვითარება სოფელში და რას აცხადებენ მერიაში? ასევე საგანმანათლებლო რესურს ცენტრში ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. Goris municipalitetis sopel ციცაგიან ტკარში მდებარე ეს შენობა წლების წინ სკოლის სტატუსს ატარებდა. Სოფელში მცირე კონტინგენტიანი საგანმანათლებლო დაწესებულება მოსახლეობის თქმით 2005 წელს დახურეს და მას შემდეგ მის აღდგენას უშედეგოდ ითხოვენ. Ადგილობრივების თქმით პირველკლასელების ტარება განათლების მისაღებად მეზობელ სოფლებში უჭირდა შენობისთვის სტატუსის დაბრუნებას კვლავ ითხოვენ. Როგორ არ აკვაშილო? Სადადიან გორში დადიან და სხვა სოფლებში დადიან და იქ სკოლა არ აქვს. ჩემი შვილები აი სკოლაში გაიზარდნენ, კარგი ძვირფასი მასწავლებლები ყავდა, ღმერთმა გაანათლოთ გაჩეჩილაზე, ხიანდი ძალიან კარგი მასწავლებლები იყვნენ. ჩინჩალაძელია, ძვირფასი ქალი. ახლა აღარ აქვს სკოლა. გული მიტკივა ამაზე ბავშვები სხვა გადადიან სკოლაში და ეს არ არის კარგი. სკოლის გარდა ციცაგიან ტკარელები საბავშვო ბაღის არ ქონასაც აპროტესტებენ. ისინი ამბობენ, რომ სოფელში ბავშვების რაოდენობა ბაღის ფუნქციონირებისთვის საკმარისია. ადგილობრივების თქმით, იმის გამო, რომ დასახლებაში ბევრი მსგავსი პრობლემა ჯერ კიდევ მოსაგვარებელია, მოსახლეობის დიდი ნაწილი საცხოვრებლად სხვაგან გადადის. ყველაფერი პრობლემაა, არც ამბულატორია, ექიმები საერთოდ არ მოდიან, არც სკოლა, არც საბავშვო ბაღი. საერთოდ წავიდა. სოფელში ხალხი არ არის. არავინ არ არის. მარტო ეს მოხუცები რა დარჩნენ საერთოდ? ბევრი რაღაცა არ არის სოფელში, მაგრამ ახლა ბევრი ამასაც ვერ მოითხოვს, სადა იმიტომ სად არის იმდენი, მაგრამ აი ისეთი რაღაცა მაინც უნდა იყოს, რომ აი ბავშვები მეცოდნიერი. გორის მუნიციპალიტეტის მერიაში აცხადებენ, რომ ციცაგიან ტკარში საბავშვო ბაღი არ აშენდება. თავზარაშვილის უწყებაში ამის მიზეზად აღსაზრდელების სიმცირეს ასახელებენ. სოფელში იდენტური მიზეზის გამო არ სკოლის მშენებლობა დაიწყება. როგორც რესურს ცენტრში გვითხრეს, იქ სულ 12 მოსწავლეა და განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებით სოფელ ახრიშში სწავლობენ. ახალი სკოლის გახსნა არ გეგმება. რაც შეეხება თანაბარ ხელმისაწვდომობას განათლების ციცაგიან ტკარის ბავშვები, მაცხოვრებელი ბავშვები უზრუნველყოფილი არიან. სახელმწიფო ტრანსპორტით ისინი დადიან ახრისის საჯარო სკოლაში და მათ ემსახურება სახელმწიფო ტრანსპორტი. ციცაგიან ტკარის მეზობელ სოფელში ახრისში არის საბავშვო ბაღი, სადაც ბავშვები ციცაგიან ტკარიდანაც დადიან და ჩვენი სააგენტოს მიერ ხდება ტრანსპორტირება, ანუ მათთვის ტრანსპორტი არის უფასო. გორის მერიაში და საგანმანათლებლო რესურს ცენტრში გაკეთებულმა ამ კომენტარებმა მოსახლეობა გააღიზიანა. ციცაგიან ტკარელები გაჩერებას არ აპირებენ და საკუთარი პრობლემის შესახებ ინფორმაციის მიწოდებას ცენტრალურ ხელისუფლებისთვის გეგმავენ.